თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში, შესწორების კოდი 5/6. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში. გამარჯობა, BMG-ს გუნდი წარმოგიდგენთ საქმის კურსს, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება. გვიყურებთ TV პირველს და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის, ჰერეთის და ციტრუსის საშუალებით. საქართველოს მთავრობა კორონავირუსთან დაკავშირებით შექმნილ ვითარებაზე განცხადებას ავრცელებს. განცხადებაში აღმასრულებელი ხელისუფლება კორონავირუსის წინააღმდეგ ბრძოლის პროცესში მიღებულ გადაწყვეტილებებსა და გადადგმულ ნაბიჯებს განმარტავს. განცხადებაში ნათქვამია, რომ საქართველოს საზღვრის როგორც საჰაერო, ისე სახმელეთო გზით კვეთისას ფართოვდება შეზღუდვები, როგორც საქართველოს, ისე უცხო ქვეყნის მოქალაქეებისთვის, ჩინეთს, სამხრეთ კორეას, ირანს და იტალიას ემატება სხვა ქვეყნებიც და ახლა უკვე გერმანიიდან, საფრანგეთიდან, ესპანეთიდან და ავსტრიიდან საქართველოში ჩამოსული პირები ვალდებულნი არიან წარმოადგინონ კორონავირუსზე შემოწმების შესაბამისი ცნობა. ცნობის წარმოუდგენლობის შემთხვევაში მათ უნდა გაიარონ შესაბამისი ეპიდემიოლოგიური შემოწმება და შემდეგ სავალდებულო 14 დღიანი საკარანტინო პროცედურა. რაც შეეხება ეკონომიკური სტიმულირების კონკრეტულ გეგმას, მას მთავრობის ეკონომიკური გუნდი დღის ბოლომდე წარმოადგენს. პანდემია მარიცის, კერძო რომელია და სახელმწიფო რომელი ყველამ ერთად უნდა ვიმოქმედოთ. ამის შესახებ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელმა ამინა გამყრელიძემ განაცხადა, მისი თქმით შემთხვევების სერიოზული ზრდაა მოსალოდნელი, რისთვისაც მზად უნდა ვიყოთ. არ ვაშინებ არავის, მაგრამ მოსალოდნელია შემთხვევების სერიოზული ზრდა, ჩვენ ამისთვის მზად უნდა ვიყოთ, მზად უნდა იყოს სახელმწიფო, ჯანდაცვის სექტორი, სხვადასხვა სექტორები, განაცხადა ამინა გამყრელიძემ. შეგახსენებთ, რომ ბოლო მონაცემებით საქართველოში კორონავირუსის 25-მდე შემთხვევაა დაფიქსირებული. ორ-სამ თვეში ამ ინფექციის საწინააღმდეგო ვაქცინის შექმნის იმედი უგვექნება. ამის შესახებ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელმა ამინა გამყრელიძემ განაცხადა, მისი შეფასებით მიუხედავად იმისა, რომ ვაქცინის შექმნა რთული არ არის, განსაკუთრებული ყურადღება და დროეთმობა მის შემოწმებას იმისთვის, რომ უკუჩვენება არ ჰქონდეს. ჩემი შეხედულებით ალბათ უფრო მალე იქნება ეგრეთ წოდებული ეტიოპროპული პრეპარატები, რომლებიც უშუალოდ ამ ვირუსზე და ამ შტამზე მოქმედებენ. ამაზე უკვე მიდის მუშაობა რამდენიმე წამყვან ლაბორატორიასა და ინსტიტუტში, განმარტა დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელმა. ჯანდაცვის სამინისტროსა და დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელხაზზე დარეკვა მაქთიდან და ბილანიდან უფასო გახდა. ამის შესახებ განცხადებას ჯანდაცვის სამინისტრო ავრცელებს. აღნიშნული გადაწყვეტილება კორონავირუსთან დაკავშირებით შექმნილი სიტუაციის გამო თავად კომპანიებმა მიიღეს. შეგახსენებთ, რომ ჯანდაცვის სამინისტროს ცხელი ხაზი 15:05 მუშაობს 24 საათის განმავლობაში. ამასთანავე გახანგრძლივდა დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ცხელი ხაზის სამუშაო საათები 116:00-ზე დაკავშირება შეგიძლიათ სამუშაო დღეებში 21 საათამდე. პრემიერმა დღეს რამდენიმე კვირის წინ მთავრობის ეკონომიკური გუნდისთვის მიცემული დავალებას ჩაბარება მოითხოვა. საქმე არსებული გლობალური გამოწვევების საპასუხოდ ეკონომიკის სტიმულირების გეგმა შეეხებოდა, რომელზეც ეკონომიკური გუნდი და ეროვნული ბანკი მუშაობენ. მთავრობის სხდომის შემდეგ გეგმის დეტალებზე საუბრისგან ეკონომიკის და ფინანსთა მინისტრებმა თავი შეიკავეს, მაგრამ ირწმუნებიან, რომ გეგმა იქნება კომპლექსური. ყველაფერი დაიწყო ტურიზმის ინდუსტრიის წახალისების ღონისძიებებზე მუშაობით, მაგრამ დღეს, რასაც ჩვენ ვხედავთ, გლობალური სურათიდან გამომდინარე უნდა ვიმუშაოთ უფრო კომპლექსური გეგმისათვის. ეს მოიცავს არა მხოლოდ ტურიზმის, არამედ მთლიანად ბიზნესის სტიმულირებას, განაცხადა ეკონომიკის მინისტრმა. თელარ გელანტია მუშაობდა დღეს მთავრობის ადმინისტრაციაში და რამდენიმე კითხვის დასმის საშუალებაც ჰქონდა ეკონომიკური ბლოკის მინისტრებისთვის. თელარას აღამშვიდობის, რა შეიძლება შეცვალოს საქართველოს ეკონომიკაში კორონავირუსის რეჟიმი? ბევრი რამ, ბექა, მაგრამ ყველაფერი მაინც ახლა დამოკიდებულია პანდემიის სიმძიმეზე. მთავარი მოლოდინი ახლა ეკონომიკის სტიმულირების გეგმის მიმართაა, რომელსაც დიდი
ინტერესით ელოდება ბიზნესი, განსაკუთრებით ტურისტული ინდუსტრია. ამ დღეების განმავლობაში BMG-ზე აქტიურად ისმოდა კერძო სექტორის ხმა, მათი თხოვნები თუ მოთხოვნები ძირითადად ცნობილია და ახლა ყველა მთავრობის გადაწყვეტილებას ელოდება. სასტუმროები და ტურისტული კომპანიები აქტიურად საუბრობენ ჯავშნების მასიურ გაუქმებაზე, თანამშრომლების ნაწილის ხელფასიან შუაგულობაში გაშვებაზე და ასე შემდეგ. ბუნებრივია, თუ ეს გაგრძელდა რამდენიმე კვირაზე მეტხანს და პანდემიის სიმძიმე იქნა დიდი, ხანგრძლივი, ეს აისახება ქვეყნის ეკონომიკის ზრდის ტემპზეც, რადგან ტურიზმი ბოლო პერიოდში ეკონომიკის ერთ-ერთ წამყვან დარგად ჩამოყალიბდა. შარშან საერთაშორისო ტურიზმიდან ქვეყანამ 3 მილიარდი დოლარის შემოსავალი მიიღო, თან ტურიზმის საკმაოდ ფართო მიმართულებაა და პანდემია შეიძლება აისახოს მთლიანად ეკონომიკაზეც, ბუნებრივია. ამიტომ დღეს ეკონომიკის მინისტრს ვკითხეთ, სწორედ ხომ არ ფიქრობს მთავრობა გადახედოს 2020 წლის ეკონომიკური ზრდის პროგნოზს. ნათია თურნავამ გვიპასუხა, რომ პროგნოზი არ იქნება ისეთი მაღალი, როგორიც ის აქამდე იყო, ანუ სავარაუდოდ შემცირდება. მაყურებელს რომ შევახსენოთ, წელს 4,9%-იანი ეკონომიკური ზრდაა პროგნოზირებული ოფიციალურად. ჩვენ ქონდა მოლოდინი იანვრის შედეგებზე დაყნობით და 2019 წლის შედეგებზე დაყნობით, რომ წელს გვექნებოდა უპრეცედენტოდ მაღალი ეკონომიკური ზრდა. ამის ყველა თანამძღვარი ქონდა. რა თქმა უნდა, ვერავინ გათვლიდა, რომ სოფლიო აღმოჩნდებოდა კორონავირუსის გამოწვევის წინაშე, რომელიც სხვადასხვა შეფასებით და ეს შეფასება ყოველდღე იცვლება 50 მილიარდზე მეტი ზარალს მოუტანს გლობალურ ვაჭრობას. ჩვენ ვართ ლიბერალური ქვეყანა, სადაც ვაჭრობა ასევე თამაშობს და საექსპორტო ბაზრები დიდ როლს, მაგრამ ისევ ვამბობ, ჩვენ წინასწარ ვხედავთ ამ პრობლემებს, ჩვენ ხვდებით ამას მომზადებულები. რა თქმა უნდა, პროგნოზი არ იქნება ისეთივე მაღალი, როგორც იყო აქამდე, მაგრამ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ მაქსიმალური ნეიტრალიზაცია გავაკეთოთ ამ საფრთხის. მოკლედ, ყველანი ველოდებით ანტიკრიზისულ გეგმას ამ დროისთვის, როგორც უკვე აღნიშნეთ, დღის განმავლობაში არაერთხელ უცნობია, რა სახის სტიმულებს მოიცავს აღნიშნული პროგრამა, თუ გეგმა, იქნება ეს საგადასახადო შეღავათები, თუ პირდაპირი სუბსიდიები, უცნობია ისიც, თუ რა მოცულობის თანხის დახარჯვას გეგმავს მთავრობა მასზე. იქნებ საერთოდაც გადასახადებს ამცირებენ, თან საარჩევნო წელია, ეს ბოლო ალბათ ოცნების მთავრობისგან ნაკლებად მოსალოდნელია, მაგრამ დაველოდოთ. დღეს ჩვენ ფინანსთა მინისტრსაც დავუსვით რამდენიმე კითხვა, ანუ მაჭავარიანისგან დავინტერესდით, ხომ არ აპირებს მთავრობა ქამრების შემოჭერას. რა თქმა უნდა, ვიგულისხმეთ ბიუროკრატიული ხარჯების შემცირება, მაგრამ მინისტრმა სხვანაირად გაიგო ჩვენი კითხვა, ასე უნდა გაიგო. შესაბამისად, მან თქვა, რომ მთავრობა 2020 წლის ბიუჯეტში კორექტირებას შეიტანს უახლოეს მომავალში და მას ხარჯვის ზრდის მიმართულებით შეცვლის, რადგან ესეც სტიმულირების ერთ-ერთი მექანიზმია, ამბობს მაჭავარიანი. თქვენ ორი სიტყვარი ურთიერთ გამომრიცხავთ. ქარების შემოწერა არის სხვა პოლიტიკა, ეგრეთ წოდებული ოსტერიტის პოლიტიკა. სტიმულირების პოლიტიკა არის მაღალი ხარჯვის პოლიტიკა, გესმით? შესაბამისად, ამ შემთხვევაში ქამრების შემოჭერის პოლიტიკა, ანუ ეგრეთ წოდებული ოსტერიტის პოლიტიკა, ამ შემთხვევაში რაზე ამბობთ? არა. ხო. ბიუჯეტის დაკორექტირება უყურეთ რა შესაქმე ოსტერიტი რას ნიშნავს ბიუჯეტის დაკორექტირება ხარჯების შემცირების კუთხით ჩვენ არ გამოვა ჩვენ ხარჯების ზრდის კუთხით გამოვა ბიუროკრატიის სხვა რაღაცა ის ეფექტურობის და ის მუდმივი პროცესია მაგრამ როდესაც ქამრების შემოჭერის პოლიტიკას როცა ლაპარაკობენ ანუ ეგრეთ წოდებული ან არის შემზღუდავენ მოკლედ მაგაზე არ ვიდაოთ იმაზე რომ ჩვენ ბიუჯეტი ჩვენ გამოვალთ ვისაუბროთ იმაზე რომ ჩვენ გამოვალთ ალბათ ძალიან მალე კორექტირებით ბიუჯეტის და ჩვენ გვექნება არა თუ შემცირებული, არამედ გაზრდილი ხარჯები და ჩვენ მიგვაჩნია რომ ესეც ერთ-ერთი სტიმულირების მექანიზმია. მოკლედ ველოდებით ანტიკრიზისულ კომპლექსურ გეგმას ეკონომიკის სტიმულირებისთვის, იმედია შემდეგ კვირაში მაინც გახდება ის საჯარო. დღეს კი როგორც პრემიერმა დილით თქვა, მთავრობის ეკონომიკურმა გუნდმა მას უნდა წარუდგინოს ეს გეგმა უკვე საბოლოო დრაფტი. უერთები შენს იმედებს, თელარა, მადლობა ჩართვისთვის. განვაგრძობ ჩვენ ეთერს. ჯავშნების რაოდენობა განახევრდა, ფასები კი ბინებზე 60%-ით შემცირდა. ვიჰოსტის ოპერაციულმა დირექტორმა BMG-სთან კორონავირუსის ეფექტზე ისაუბრა, როგორც კონსტანტინე
ანჯაფარიძე ამბობს, ჯავშნები გაუქმდა უკვე აპრილშიც. მისი თქმით, მოლოდინებსა და პროგნოზებზე ამ ეტაპზე საუბარი რთულია, თუმცა მაისში მდგომარეობის გაუმჯობესებას ელიან. ამასთან, როგორც კომპანიაში განმარტავენ, ვიჰოსტიც სხვა არაერთი კომპანიის მსგავსად დისტანციურ რეჟიმში მუშაობას უკვე ხვალიდან შეუდგება. ნახოთ ანუკა ჯოხაძის სიუჟეტი. როგორც კი ჩინეთში გამოცხადდა каранტინი, მას შემდეგ უკვე დაიწყო კლება აზიური ჯავშნების, რაც ბოლო პერიოდში ესე იყო საქართველოში საკმაოდ იზრდებოდა. ჩინელების, მაგ რეგიონიდან ჩამოსული ვიზიტორების რიცხვი ყოველთვიურად იზრდებოდა და რაღაც შესამჩნევის დაც იყო და ზუსტად რო ჩინეთში რო იფეთქა ვირუსმა, მას შემდეგ მოხდა მათი ჯავშნების დაკენსელება. მაგრამ ისეთი რა თქმა უნდა ხა საგრძნობი არ იყო, მაგრამ კლება იყო. მარტვის თვიდან ველოდებოდით ჯავშნების დას, შემოდიოდა კიდეც ჯავშნები, რაც მნიშვნელოვანი არის ჩვენი სექტორის, რომ ფასები იყო ძალიან დაბალი თებერვლის თვეში და უკვე მარტის თვიდან დაახლოებით 20-25%-ით მეტ ფასად ხდებოდა, თქვათ, ჯავშნების მოზიდვა და მაშინ ხაც დაფიქსირდა უკვე ევროპაში პირველი შემთხვევები, შემდგომ უკვე საქართველოში. საკმაოდ დაიკლო, ფაქტობრივად ახალი ჯავშნები არ შემოდის და ყოველდღიურად, რაც ემატება თქვა აკრძალვების საზღვარზე, ყოველდღიურად უფრო მეტად ხდება ჯავშნების გაუქმება ის ჯავშნები, რომლებიც ჰქონდა. დაახლოებით 50%-მდე შეგვივცირდა ჯავშნების რიცხვი და თუ რაიმე ახალი ჯავშანი შემოდის, უკვე ფასიც ისეთ დაბალი აქვს, რომ ფაქტობრივად ძალიან რთული არის მაგ ფასად რომ გააქირავო. დღეის მდგომარეობით შეიძლება გითხრათ, რომ წინა წელთან შედარებით, რადგან თქვათ წინა წელს მარტს უნდა შევადაროთ ამ წლის მარტი, ფასები დაახლოებით 50-60%-ით არის შემცირებული და ჯავშნების რაოდენობაც დაახლოებით განახევრებულია ამ ეტაპზე და კიდევ ველოდებით კლებას. ესე თუ გაგრძელდა შემდგომი ნაბიჯები უკვე ალბათ ძალიან რთული იქნება და შეიძლება რაღაცა უკვე ისეთი ზომების მიღება მოგვიწიოს, რომ რაღაც პერიოდი მაინც შევწყვიტოთ ჩვენი საქმეო, მაგრამ იმედს ვიტოვებთ, რომ რაღაცა ეს მოკლე პერიოდში რაღაცა გადაილახება, რაღაცა დასტაბილურდება და უკეთესის იმედი გვაქვს და მაინც ჩვენი პროგნოზებით ალბათ შემდგომი თვეც ძალიან რთული თვე იქნება და მაისიდან დაიწყება უკვე გამოღვიძება. გასწრებს არ აქვს დიდი მოლოდინი, რომ რაიმე რაღაცა დამატებით შემოსავლებს მიიღო და ძალიან რთულ მდგომარეობაში არიან, იმიტომ რომ ყველას აქვს სესხი აღებული ამ ბიზნესის გასაფართოებლად, სახლები იყიდეს და ყველა არის ძალიან რთულ მდგომარეობაში და ყველა ველოდებით რომ რაღაცა სასიკეთო ძრები მოხდეს რა და რაღაცა შეიძლება სახელმწიფოს დაგვიდგეს გვერდში, თქვათ მოხდეს ფინანსურ სექტორთან შუამდგომლობა, რომ რაღაცა იქნება რაღაცა დროის განმავლობაში მოხდეს გადავადება ამ სესხების და სახელმწიფო გადასახადების. დღის სხვა თემებით განვაგრძობთ საქმის კურსს. $1 ოფიციალური ღირებულება 2 ლარი და 94 თეთრი გახდა. ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული მონაცემების თანახმად, დღევანდელი ვაჭრობის შედეგად დოლარის ცვლილება ეროვნულ ვალუტასთან მიმართებით 0.7 ლარი შეადგინა, რაც შეეხება ევროს, მისი კურსი 3 ლარი და 31 თეთრია, მაშინ როცა დღეს მოქმედი კურსი 3 ლარსა 25 თეთრს შეადგენდა. კანონიერია თუ არა კომპანია Makticom-ის მხრიდან მარტივი 25-ის პაკეტის გაუქმება და შეცვლილი პირობებით მისი შეთავაზება მომხმარებლებისთვის. Makticom-მა უკვე გააფრთხილა აბონენტები, რომ 6 აპრილიდან აღნიშნული პაკეტი ხელმისაწვდომი არ იქნება და მის ნაცვლად 30 ლარიანი პაკეტის შეძენა იქნება შესაძლებელი, სადაც ულიმიტო ზარებთან და მოკლე ტექსტურ შეტყობინებებთან ერთად პაკეტს 1 გიგაბაიტის ნაცვლად 3 გიგაბაიტი ინტერნეტი მოყვება. Makticom-ის გადაწყვეტილება განიხილეს დღეს კომუნიკაციების კომისიაში და ხმაურიანადაც, რაზე ვერ შეთანხმდნენ Makticom-ი და მარეგულირებელი სალომე მეცხარიშვილი გეტყვის დეტალებს. სალომე, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის ბექა. დიახ, კამათის ფონზე ჩაიარა დღეს კომუნიკაციების მარეგულირებელ ეროვნულ კომისიაში სხდომამ, სადაც Makticom-ის მიერ გავრცელებულ ინფორმაციაზე მსჯელობდნენ, რომ მარტივი 25-ის ტარიფი უქმდება. კომისიის ხელმძღვანელმა კახა ბექაურმა თქვა, რომ კომპანიის ეს გადაწყვეტილება შინაარსობრივად ნიშნავს პაკეტის გაძვირებას, რისი უფლებაც კომისიის თანხმობის გარეშე კომპანიას არ ჰქონდა. თუმცა ბექაურმა ისიც დასწინა, რომ საკითხი შესწავლა საჭიროებს და დადასტურებულად ამის თქმას სავარაუდოდ შემდეგ კვირაში შეძლებენ. კომისიის ხდომაზე სიტყვა მოითხოვა Makticom-ის წარმომადგენელმაც და აღნიშნა, რომ მათი გადაწყვეტილება კანონთან წინააღმდეგობაში არ მოდის, თუმცა კახა ბექაურმა Makticom-ის წარმომადგენელს მოსთხოვა დისკუსიაში არ შესულიყვნენ, რადგან კომისიის გადაწყვეტილება ჯერ სახეზე არ გვაქვს. კახა ბექაურმა მოუწოდა კომპანიას საკუთარი არგუმენტაცია კომისიის ხდომის გარეთ სხვა ფორმატში წარადგინოს, სწორედ ამ საკითხს მოჰყვა კამათის ხდომაზე. პაკეტის გაუქმება ეს იყო კომპანიის უფლება, ისევე როგორც კომისიის უფლება შეაფასოს ეს ქმედება. ლევან, არ არის თქო ესე გადაჭრით, არ გეთანხმებით და რა ვქნათ, პოლემიკა გავმართოთ.
მაგ საკითხს იკვლევს ზუსტად ერთი წამი მაგ საკითხს იკვლევს კომისია ზუსტად რომ პაკეტის გაუქმების უფლება ისე როგორც თქვენ გააკეთეთ გქონდათ თუ არა თქვენა უფრო გქონდაო და შეიძლება არ იყოს ასე თქო მე ხო არ მეთქონს რომ აუცილებლად არასწორი ხართ არა საჯარო განცხადება გააკეთა და საჯარო ფორმატში ხო გვაქვს უფლება რომ ჩვენც უპასუხოთ კი მაგრამ არასხდომაზე ამ ფორმატში არა არასხდომაზე ეს ამ ფორმატში გააკეთეთ განცხადება თქვენ ამბობთ რომ ეს არის მე ამის უფლება მქონდაო ლევან მომესმა ხო ამას ამბობთ რომ მე ამის უფლება მქონდაო ხო ეს თქვით კი არ არის სწორი ეს ფორმულება სწორი არ არის მე არ ვიცი ამის უფლება მქონდა თუ არა წერტილი დავსვათ აქ რა იმიტომ რომ მე მაგას ვერ გათქმევინებ დღეს იმიტომ რომ კომისიამ არ იცის თქვენ მართალი ხართ თუ არა და თქვენ მტკიცებთ და რა ვქნათ ახლა თქვენ რომ ამას მტკიცებულებით ფორმაში იყოთ კომისია ჩუმად იყოს არა ჩვენ გთხოვთ რომ დაადასტუროთ რასაც მე ვიცი არა მაშინ მოისმინეთ ეს რომელსაც არ ვეთანხმები თქო მაშინ უნდა უარყო ბატონო კახი მე შეიძლება რაღაცას არ ვეთანხმები მაგრამ ეს ნიშნავს იმას რომ თქვენ მე რა ვერ გავიგე რა არის ხა საპრინციპო დაასრულეთ თუ შეიძლება და გადაბზანდეთ კომპანიამ მიიღო ის გადაწყვეტილება რომელიც არის მომხმარებლებზე ორიენტირებული და ამას დავადასტურებთ ნებისმიერი წარმოების ფარგლებში ნებისმიერ ფორმატში მას შემდეგ რაც კომუნიკაციების კომისია დაადგენს ქონდა თუ არა მაგტიკომს პაკეტი მარტივი 25-ის გაძვირების უფლება ან შეცვლის უფლება მიიღებს გადაწყვეტილებას და არის შანსი რომ მაგტიკომს ამის უფლება არც მისცეს სხვათა შორის მაგტიკომის გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით დღეს განცხადება კომუნიკაციების ომბუდსმენმაც გაავრცელა აღნიშნული განცხადებისა და საკითხთან დაკავშირებით სამსახურში გაზრდილი მომართვიანობის საფუძველზე მომხმარებელთა დაცვის მიზნიდან გამომდინარე კომუნიკაციების ომბუდსმენმა გვანცა ჩხეიძე მიმართა შპს მაგტიკომს რეკომენდაციით გაეთვალისწინებიდა იმ მომხმარებელთა ინტერესები რომლებიც არ არიან მობილური ინტერნეტის მომხმარებლები მათ ინტერესს მხოლოდ ულიმიტო წუთები და ულიმიტო SMS-ები წარმოადგენს და შესაძლებლობის ფარგლებში შეენარჩუნებინა არსებული მარტივი 25-ის პაკეტი ან შეემუშავებინა და შეეთავაზებინა მომხმარებლებისთვის შედარებით დაბალი ღირებულების პაკეტი, რომლითაც საშუალება ექნებათ შეიძინონ მხოლოდ ულიმიტო წუთები და ულიმიტო SMS-ები მთელი თვის განმავლობაში. კიდევ ერთი საკითხი, რომელიც დღეს კომუნიკაციების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის ხდომაზე განიხილეს, კომპანია კავკასუს ონლაინის დაჯარიმება იყო. კომისიის გადაწყვეტილებით კომპანია უკვე მეოთხედ დააჯარიმეს, ამჯერად სანქციის მოცულობამ 270,000 ლარი შეადგინა. საქმე კომპანიის წილის კომისიის თანხმობის გარეშე გასხვისებას ეხება. კომუნიკაციების კომისიამ კავკასუს ონლაინის წილის პირვანდელ მდგომარეობაში დაბრუნების ვალდებულება ჯერ კიდევ 17 ოქტომბერს დააკისრა, თუმცა კომპანიას აღნიშნული ვალდებულება ამ დრომდე არ შეუსრულებია. იმ შემთხვევაში თუ ავტორიზებული პირი 1 მაისამდე აღნიშნულ ვალდებულებას კვლავ არ შეასრულებს, დღის წესრიგში შესაძლოა კომპანიის ავტორიზაციის შეჩერების საკითხი დადგეს. ამას თქვენ ზღიათ ამბობთ და წინასწარმოებზე გითქვამთ, რომ კომპანიის რესურსების მენეჯმენტი შეზღუდულია იმაში, რომ გარკვეული ზემოქმედებ, ანუ გარკვეული ზღვარს იქით ზემოქმედებმა მოახდინოს ბენეფიციარების გადაწყვეტილება და გასაგებია ჩემთვის და ბუნებრივიც არის, ხო ეს ყველას გვესმის. და სხვა რა გზა დარჩა კომისიას, ანუ შესაბამისად ჩვენ ისიც კარგად გვესმის, რომ ჩვენ ამ შემთხვევაში კომპანიას ვთხოვთ, მაგრამ ირიბად კი არა და პირდაპირ ეს არის ბენეფიციარების განსახორციელებელი. კავკასუს ონლაინის 100%-იანი წილის მფლობელი კომპანია ნელგადო ლიმიტედია, მისი 59%-იანი წილის მფლობელი კი ხვიჩა მაკაცარია იყო, რომელმაც საკუთარი წილი ფიზიკურ პირს ნასიმ ჰასამოვს მიჰყიდა. თუმცა ეს ტრანზაქცია კომუნიკაციების კომისიასთან არ შეათანხმა. თუ კომპანიამ წილები პირვანდელ რეჟიმში 1 მაისამდე არ დააბრუნა, შესაძლოა მას ავტორიზაცია შეუჩერდეს, რაც იმას ნიშნავს, რომ საქართველოს ნაწილს ინტერნეტთან კავშირი შესაძლოა შეეზღუდოს, რადგანაც კავკასუს ონლაინი ქვეყანაში საბითუმო ინტერნეტის ერთ-ერთი უმსხვილესი მიმწოდებელია. მადლობა სალოვე მეცხარიშვილს და გადაცემის ბოლოს ალბათ ბევრმა არ იცით, რომ ბრენდი ლუკა პოლარე 100%-ით ქართული კომპანია, რომელიც ბაზარზე 17 ფილიალით უკვე 12 წელი ოპერირებს. ლუკა პოლარე თბილისში 2022 წლისთვის ნაყინის საწარმოს გახსნასაც გეგმავს. რა თქმა უნდა, კომპანიის გეგმები მხოლოდ ამით არ შემოიფარგლება. მხოლოდ ქართულის რუბრიკის ფარგლებში ლუკა პოლარის ტრადიციულად ჩვენი ჟურნალისტი სალომე ჭიპაშვილი სტუმრობდა. გიტოვებთ მისი სიუჟეტ საქმის კურსი, ამით გემშვიდობებად ნახვამდის.
იდეა დაარსების შესახებ, ანუ კონცეფციის შესახებ გაჩნდა 2007 წელს. გამომდინარე იქედან, რომ ბაზარზე არ არსებობდა მსგავსი პროდუქტი, რასაც ვეძახით ამ ნატურალურ ნაყენს და 2008 წელს გაიხსნა პირველი ლუკაპოლარე 25 კვადრატულ მეტრ ფარჩი. პირველი ინვესტიცია იმ პერიოდში იყო დაახლოებით $50,000 ფარგლებში. ლუკაპოლარე არის 100%-ით ქართული წარმოება, ყველა პროდუქცია, რომელსაც ხედავთ ჩვენთან მზა პროდუქცია მაღაზიაში, ეს არის ნაყენი, არის საცხობი თუ საკონდიტრო პროდუქტები, მზადება ადგილობრივად, ადგილობრივ ბაზარზე. მენეჯმენტიც ყავს 100%-ით ქართული. ეს არის ბრენდი, არის იმისთვის, რომ გაავრცელოს ბედნიერება. ჩვენ ესე ვეძახით ამას, ეს არის ჩვენი მისია. ეხლა გვაქვს უკვე 60-ზე მეტი სახეობის ნაყენი, ყოველწლიურად საშუალოდ ვამატებთ 5-6 სახეობის ნაყენს. თავის დროზე 2008 წელს, როდესაც დაიწყო ოპერირება, პირველმა მაღაზიამ იყო დაახლოებით 15 სახეობის ნაყენი და ამის შემდეგ უკვე პერმანენტულად იზრდება ნაყენის სახეობები. უმეტესად ნედლეულს ან მასალებს, რასაც ჩვენ ვიყენებთ, ვცდილობთ, რომ შევიძინოთ საქართველოს ბაზარზე. ჩვენ არ ვიყენებთ დანამატებს, კონსერვანტებს, ემულგატორებს, გემოს და ფერის გასაუმჯობესებლად. არის გარკვეული პროდუქცია, რომელიც შემოგვაქვს უცხოეთიდან, ნაწილობრივ იმპორტზე ვართ დამოკიდებული, თუმცა ვცდილობთ, რომ ქართულ წარმოებას, სხვა წარმოებებს ხელი შეუწყოთ და ყველაფერი შევიძინოთ ადგილობრივ ბაზარზე. საქართველოში იწარმოება საკმაოდ ბევრი ინდუსტრიული ნაყენი, თუმცა ეს არ არის ის ნაყენი, რაც ჩვენ გვაქვს. ანუ ჩვენ გვაქვს ჯელატო, ეგრეთ წოდებული ჯელატო, რომელიც მზადდება ნატურალური ინგრედიენტებისგან. ყავა არის გამორჩეული პროდუქტი ასევე ჩვენთან. ეს არის 100%-ით არაბიკა, შედგება 8 მარცვლისგან და იხალება სპეციალურად ლუკაპოლარესთვის გერმანიაში და შემდეგ ჩამოდის ჩვენთან. გარდა ამისა, ჩვენ სტუმრებს ვთავაზობთ კრუასანებს, რომელიც სხვება ადგილზე, სადაც ამოვიყენებთ ასევე 100%-ით ნატურალურ ინგრედიენტებს. ნაყენებს აქვს პრინციპში ერთი ფასი, თუ არ გავითვალისწინებთ პრემიუმ ნაყენს, ეს არის ან ძირითადად ნაყენების ფასი არის 3 ლარი და 40 თეთრი. ზამთრის პერიოდში დასაქმებული ყავს დაახლოებით 200 ადამიანი, ხოლო ზაფხულის პერიოდში ეს რაოდენობა 300 ადამიანამდე ადის. გარდა ამისა, ჩვენ დანერგილი გვაქვს ჰასპის სტანდარტები, რომლის მიხედვითაც ჩვენი წარმოება და ჩვენი მაღაზიები ოპერირებენ. ამისთვის შექმნილია სპეციალური ჯგუფი, რომელიც ამას აკონტროლებს და შექმნილი გვაქვს სპეციალური პროცედურები, ეს არის საერთაშორისო სტანდარტი, რომელიც ჩვენთან უკვე წლების განმავლობაში მოქმედებს. ამ ეტაპზე წარმოდგენილი ვართ 17 ფილიალით, აქედან 12 არის თბილისში, ხოლო 5 არის აჭარის რეგიონში. წელს დაგეგმილია რამდენიმე ფილიალის გახსნა. გვინდა ახალი საწარმოს აშენება, ჩვენი ვარაუდით უკვე 2022 წლისთვის უნდა გქონდეს ახალი საწარმო თავის თანამედროვე აღჭურვილობით. უკვე თითქმის 12 წელია ვოპერირებთ ბაზარზე, შარშან ჩვენ ჩამოვაყალიბეთ ფრანშიზის კონცეფცია, მოწეული გვყავდა უცხოელი ექსპერტი, რომელთან ერთადაც შევიმუშავეთ და უკვე აქტიურად გვაქვს დაწყებული მოლაპარაკება მეზობელ ქვეყნებთან.